რალდებები კორუფციის და ნეპოტიზმის შესახებ, გახმაურებული ტენდერების სკანდალური გადაწყვეტილებები, რომელთა ნაწილი ფორმულამ ექსკლუზიურად გააშუქა. როგორი იყო კახიკალაძის 4-წლიანი მართველობა? ამას დღეს პოლიტიკური ოპოზიციაც აჯამებდა, მთაწმინდიდან პირდაპირ პროკურატურაში უნდა მიდიოდეს, ამბობენ კალაძის ოპონენტები. საზოგადოებას კალაძის პოლიტიკური გადაწყვეტილებებიც ახსოვს, მათ შორის მაჩალიკაშვილის კარვის აღება, პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიის შემოღობა და გაჭიანურებული რეაბილიტაცია. Protestis შეზღუდვის მიზნით. Კალაძის სატელევიზიო არქივის სავსეა მედიასთან დაპირისპირებისა და აგრესიის ეპიზოდებით. Ხუჩაბაც დაელოდეთ და მოხდება სიმართლის მუშკის ხუთი. სიგრძეს და სიგანეს ნაცებს გეყოფათ. Ეს დედაქალაქის მერის ფრაზებია, რომელიც საზოგადოებას მისი 4-წლიანი მერობის განმავლობაში დაამახსოვრდა. ქართული ოცნების სახე, რომელიც საკუთარი თავის პიარში ყოველწლიურად 5-6 მილიონს ხარჯავს, მისივე განცხადებების გამო კრიტიკის ობიექტი ხშირად გამხდარა. Ამის გამოსწორება კალაძეს კი ხშირად თვით ირონიით და შარჟებით უცდია. Ეს კადრები საზოგადოებას დიდხანს ემახსოვრება. თბილისის მერის დავალებით აფრიკის დასახლებაში სახლები ბულდოზერით მიწასთან გაასწორეს, არგუმენტით, რომ მფლობელებმა შენობები დედაქალაქის კუთვნილ მიწაზე უნებართვო დააშენეს. კალაძის თბილისში რომ ორი რეალობაა, ეს მისი გადაწყვეტილებებით მარტივად იკითხება. Კალაძის სახელთან კორუფცია და ნეპოტიზმი ასოცირდება. დედაქალაქის მერსა და მის გარემოცვალზე სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, რომ ბევრი კომპრომატია, ეს საზოგადოებისთვის ცნობილია. როდესაც ივანიშვილს კალაძის რეიტინგი აღიზიანებს, მის გარემოცვას იჭერს. ჩუღურეთის გამგებლის მოადგილის დაჭერის შემდეგ კალაძე საჯაროდ მთავრობის ხდომაზე მის გუნდს უთხრა, რომ ფრთხილად იყვნენ. მინდა ყველას მოგიწოდოთ მაქსიმალური სიფრთხილით. Გავაკონტროლოთ თითეული ჩვენი თანამშრომელი, გავამახვილოთ მაქსიმალური ყურადღება, რომ ვინმეს არ ქონდეს რაიმე გადაცდომა. Ერთ-ერთი ბოლო და ყველაზე სკანდალური გადაწყვეტილება კალაძის ავტობუსებს ეხება, რომელიც ფორმულამ ექსკლუზიურად გაავრცელა. ავტობუსებში გადახდილ თანხასა და რეალურ ღირებულებას შორის სხვაობა 60 მილიონი ლარია, სად წავიდა მილიონები არავინ იცის. Маши, როდესაც მოსახლეობის 9000-ზე მეტი შიმშილობს და 40000 თბილისის დედაქალაქის მერია 1 ლარად და 30 თეთრად კვებავს, მერი მილანში 1 მილიონ ლარად ნაძვის ხეს ყიდულობს, რომლის ვიზუალი თბილისელების ნაწილის ფინანსურ მდგომარეობას ზუსტად ასახავს. Კიდევ ერთი სკანდალი, რომელიც კალაძის სახელს უკავშირდება, თბილისში 500 ტონა ჯართვის მოპარვაა, რომელიც ფორმულამ ექსკლუზიურად გაავრცელა. ჯართს მერია ჯერ კიდევ ეძებს. Ამერიის კიდევ ერთ დაუდევრობაზე მოწმობს ვაშლიჯვლის მეწყრის ფაქტი. ფორმულას ინფორმაციით მერია მეწყრული პროცესების შესახებ სექტემბერშივე იცოდა, თუმცა პრევენციისთვის არაფერი გააკეთა. Მედიასთან ურთიერთობა კალაძის ძლიერი მხარე არ არის. სწორედ ამის გამო თბილისის მერმა ჟურნალისტობაც შეითავსა, ოღონდ საკუთარი ინტერპრეტაციით და კრიტიკული მედია სისხლის სფეროებში შეგება. ცხვირპირში მოხდება სიმართლის მუშტი. Არც 5-6 ივლისის მოვლენების დროს ყოფილა თბილისის მერი სოლიდარული. ჟურნალისტებზე სასტიკი ძალადობის ფაქტებზე დასმული კითხვის საპასუხოდ თქვა, რომ ძალადობა მარტო ფიზიკური არ არის, მეგობრებოდა მუშტი დაარტყა ვიღაცას და ძალადობა არის ფსიქოლოგიური, რაც კონკრეტული ტელევიზიების მხრიდანაც ხდება. ოპოზიციის მისამართით თბილისის მერი ხის განცხადებებს არასდროს იშურებს. კალაძის ფრაზები ოპოზიციის მისამართით ამით არ დასრულებულა. Ადგილს ვაფართოებთ, გამოსახანებელ ადგილს და შეუძლიათ ეს ადამიანები, ვინც ჩამოთვალე, აბრძანენ და მეტივანო ოპოზიციას. შეურაც მყოფელ ჟესტებს თბილისის მერი არც აქტივისტების მისამართით იშურებდა. კალაძის მერობას პოლიტიკური რევერანსები ხშირად თან სდევს. პირველი უთანხმოება ივანიშვილსა და კალაძეს შორის კომოს ტბაზე ვოიას მოჰყვა. Ამის შემდეგ იყო კალაძის პირველი პოლიტიკური ტაიმაუტი. პირველ ხდომაზე, სადაც თვითმართველობის არჩევნებისთვის ოცნება მომზადება დაიწყო, კალაძე არავინ დაპატიჟა. ამის შემდეგ კი ქართულ ოცნებასთან პოლიტიკური შერიგების დროც დადგა. კახა კალაძეა მერი, რომელიც პანდემიის დროს ქუჩებს რეცხავს და ამით მოსახლეობას პანდემიისგან იცავს. თუმცა ზამთარში რამდენიმე სანტიმეტრი თოვლის მოსვლას მისი ქალაქი პარალიზებული ხვდება. ამაზე კი თავად მერი თავის გადასარჩენად ჩვეულ მეთოდს თვით ირონიას მიმართავს. ისეთი თოვლია, რომ რა ვიცი აბა, თოვჭყაპია რა, გუნდა არ კეთდება არაფერი.